ქალის ყველაზე დიდი შეცდომა ურთიერთობაში, სიყვარულის გამო. ეს არის, როდესაც ქალბატონი ნელ-ნელა კარგავს საკუთარ თავს, საკუთარ სურვილებს, საკუთარ ინტერესებს და ის იწყებს მიჯაჭვულობას. მისი განწყობა დამოკიდებულია მამაკაცზე. თუ მამაკაცი ყურადღებას აქცევს, თუ თბილია, ამ შემთხვევაში ქალბატონი არის ბედნიერი და კარგ ხასიათზე. თუ კი მამაკაცი საკმარისია დისტანცირდეს, ამ დროს ეწყება შინაგანი შფოთვა და ზუსტად ამ დროს ხდება თვითდაკარგვა. ქალი აღარ უსმენს საკუთარ თავს, საკუთარ სურვილებს, საკუთარ ინტერესებს, აღარ გააჩნია ჰობი, მეგობრები. თითქოს მხოლოდ და მხოლოდ მამაკაცია მისი სამყაროს ცენტრი. ყველაზე საშიში ზუსტად ის არის, რომ ამას ართმევს სიყვარულს და ამავდროულად შენი საკუთარი თავის დაკარგვა სწორედ აქ იწყება. თუმცა სიმართლე ერთია. ნამდვილი სიყვარული იწყება იქ, სადაც ურთიერთობაში შედიხარ როგორც ერთი მთლიანი და არა როგორც ადამიანი, რომელიც მუდამ სხვამ უნდა შეგავსოს. ამიტომ დაიმახსოვრე, სანამ სხვას გადააქცევ შენ სამყაროდ, ჯერ შენი საკუთარი სამყარო უნდა გქონდეს.